Parole. Dann da ist aber mit Mami schön gebrochen. დღეს კიდევ ერთი ტრაგიკული დღე არის საქართველოს შეიარაღების ძალების ისტორიაში. 13 მაისს ავღანეთში ბაზა შირგაიზზე განხორციებული თავდასხმის შედეგად მეორად დაეცა კაპრალი ვლადიმერ შანავა, რომელსაც დღეს უკანასკნელ გზაზე ვაცილებთ. მთელ წუხარებას გამოხატავს როგორც სამხედრო მოსამსახურეები, ასევე ძალიან დიდი პატივით მიაგო თელმა ერმა და თელმა საქართველომ. თანადგომას უცხადებ კიდევ ერთხელ მათ ოჯახებს და ყველა მებრძოლის და ყველა სამხედრო სახელით უთანაგრძნობ მათ. ამერიკელი ხალხის სამხედროებისა და საელჩოს სახელით უსამძიმრებ დაღუპული ჯარისკაცის ოჯახს და მთელ საქართველოს. ეს უდიდესი დანაკარგია. მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა თქვენი ჯარისკაცების სიმამაცესა და მადლობა გადაუხადო საქართველოს სამხედროებს საერთაშორისო სამშვიდობო მისიაში მონაწილეობისთვის.